მოგესალმებით. დღეს როცა თანამედროვე ურბანული ჰორიზონტი ფართობდება, აქტიურდება საუბრები კულტურული მემკვიდრეობის ირგვლივ. ცხადია იქ, სადაც ურბანული ტემპი და დინამიკა ძალიან სწრაფია, ჩდება გამოწვევებიც, ასევე ბუნებრივია ეს გამოწვევები მაშინ, როდესაც ეს დინამიკა პირდაპირ მიბმულია ტურიზმზე, ეკონომიკაზე და ქვეყნის პროგრესზეც ბუნებრივია. დღეს საინტერესო თემის ირგვლივ ვისაუბრებთ ბიომეტრის სტუმარი გახლავთ ბატონი საურ ახვლედიანი. ბატონო საურ, მადლობა მოგზაურობისთვის, მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. პირიქით, ყოველთვის სიამოვნებით გისმენთ და ვუსმენთ ქვენს კომპეტენტურ პასუხებს, ზოგადად თემის ირგვლივ. ზოგადი მიმოხილვითვე დავიწყოთ საუბარი. ეროვნულ ჭრილში რა არს აერთიანებს კულტურულ მემკვიდრეობა და რას ნიშნავს ზოგადად კულტურული მემკვიდრეობა? კულტურული მემკვიდრეობა ერთ-ერთი კი არა და ყველაზე მნიშვნელოვანი დარგია, რომელიც თვით კონსტიტუციაშიც კი არის მუხლი მიძღვნილი, რომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვა არა მხოლოდ სახელმწიფო სტრუქტურების და ადმინისტრაციის პირდაპირი მოვალეობა, არამედ თითოეული მოქალაქის ვალდებულება დაიცვას კულტურული მემკვიდრეობა. განსაკუთრებით ჩვენს პერიოდში ძირითადად გვიწევს ხოლმე კამათი მესაკუთრეებთან, რომლებიც კულტურულ მემკვიდრეობაში ცხოვრობენ, ეს ურბანულ ნაწილს ეხება, რომ მათი მოვალეობაც და ვალდებულებაც არის კულტურული მემკვიდრეობის დაცვა. ხოლო ის კი, რაც ქვეყანას თავის ისტორიის მანძილზე შემორჩა, ეს არის საფორტიფიკაციო საკულტო ნაგებობები, ჩვენი ვალდებულება, რომ ბიუჯეტი შესაბამისად გავანაწილოთ, თითოეული ეკლესია, ჯამე, ციხე, კოშკი, სათვალთვალო საგუშაგო თუ ხიდი დაუტოვოთ იმ მოვალთაობას უკეთეს მდგომარეობაში, რა თქმა უნდა, ვიდრე ეს დღეს არის, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა შემოგვინახეს და დაგვიტოვეს. ეს ეხება არა მარტო მატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობას, არამედ არამატერიალურ მემკვიდრეობას, რომელიც საკმაოდ უხვად არის ჩვენ ქვეყანაში. ბატონო საურ, კულტურული მემკვიდრეობის როლს როგორ ხედავთ ტურიზმში? მე პრინციპში აქვე შემიძლია განვრცო და ვთქვა, რომ ალბათ არამატერიალური ნაწილი გამოკვეთილი მნიშვნელობის არის, თუ აჭარაზე ვსაუბრობთ. კულტურული მემკვიდრეობის როლი ტურიზმში პროცენტულად ალბათ 50%-ზე მეტი იქნება, იმიტომ რომ გეთანხმებით, მე ფიქრობ, რომ უფრო მეტი. ნებისმიერი ჩვენთაგანი ვიზიტორი, ტურისტი, რომელიც ჩავდივართ უცხო ქვეყანაში, არ ჩავდივართ, ვთქვათ, მხოლოდ უფიცის გალერეის სანახავად. გვაინტერესებს ფლორენცია, მისი შემოგარენი, მისი ისტორია, მისი კულტურა, ადათ წესები. ნეაპოლში განსხვავებული იტალიელები ცხოვრობენ, რომში განსხვავებული იტალიელები ცხოვრობენ, არის ჩემი დაკვირვებით ესეა. იმერლები და გურულები რადიკალურად განსხვავდებით ერთმანეთისგან. ჩვენი იდენტობა მაინც არის ის, რაც ქართულ მასპინძლობაში არის. არა მგონია, რამდენი 10 წელიწადია ვმუშაობ სააგენტოში, სულ მითქვამს, რომ მიუხედავად იმისა, რომ გვიყვარს გონიოს ციხეც, პეტრას ციხეც, ბათუმის ბულვარიც და ასე შემდეგ, მოდი ვთქვათ, რომ არ მინახავს ადამიანი, რომელიც მხოლოდ გონიოს ციხისთვის მოფრინავს. ჩემი სუბიექტური შეფასება, თუ რეალურად საქართველოს პოპულარული მეტწილად არის არამატერიალურ ნაწილში დაწვლილი აქვს თქვენს სააგენტოს ამ შემთხვევაში და შენერჩუნების კომპონენტზეც რომ ვისაუბროთ, რამდენად დიდია ეს ტვირთი, რომელიც გაქვთ ხრებს ეს? ტვირთი საკმაოდ დიდია და ხშირად ხუმრობ კიდეც ხანდახან მეტწილად იმდენ ბრჭყალებში, ჭიდაობაში გვიწევს შესვლა დეველოპერებთან, არქიტექტორებთან, პროექტის ავტორებთან, ქალაქის გარკვეული ნაწილების შენარჩუნებაში, რომ თითქმის ნახევარი აჭარა გადავიკიდეთ თქო. დიდია, რა თქმა უნდა, გამოწვევა და დიდია დეველოპერების სურვილიც, რა თქმა უნდა, მიმზიდველ ადგილას რაიმე მშენებლობის გაჩენის. სააგენტოსაც და ბათუმის მუნიციპალიტეტსაც ბოლო რამდენიმე წელი ამაში აქვს პლუსები და საკმაოდ დადებითი მხარეები ჩანს, ის რომ შეიძლება კონკრეტული კანონი, კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონი არ განსაზღვრავს ქალაქის რომელ ლოკაციაზე ან ნაწილზე შეიძლება ესა თუ ის მშენებლობა, მაგრამ
Titoeuli municipaliteti, თავისი თამაშის წესებს აწესებს, როგორც საკანონმდებლო დონეზე, ასევე ვთქვათ, ჩვენ საბჭოში გვაქვს დათქმა, რომ ამ ტერიტორიას არ შევეხებით, და მორჩა. ვიცით, რომ ძველი ბათუმი არის 12 მეტრზე, თუმცა ხშირად 12 მეტრშიც კი არ მიგვიციან ებართვა, იმდენად შეიძლება ამახინჯებს და აზიანებს. თუმცა ასევე არის სახელმწიფოს გაცხადებული ნება ბიზნესის ხელშეწყობისა და განსაკუთრებით სენსიტიურია სამშენებლო მიმართულება, იმიტომ რომ სწრაფმა, მზარდმა ტურისტულმა პოტენციალმა მეგადაცემის პრელუდიაში შემთხვევი და არ ვახსენე ის, რომ სადაც ძალიან სწრაფია ურბანული განვითარება და ჰორიზონტი, აუცილებლად დგება გამოწვევები და თუნდაც მსხვერპლი ამ ნაწილში, რომლისთვისაც ალბათ მზაობა გაქვთ თქვენც და გარკვეულწილად საზოგადოებასაც. კი, მართალია, ქალაქი ვითარდება და მე მახსენდება დაახლოებით 20-25 წლის წინ ჩემი სახლიდან ხედი ბათუმის, მახინჯაურში ვცხოვრობ, იყო მხოლოდ სასტუმრო მედეა, მეტი არაფერი. დღეს რომ გამოხედავ ქალაქს, სალაგალაგ უნდა გაყო თავი, რომ რაღაც დაინახო, სად ვითარდება და ჩვენი ვალდებულება სწორად განვითარდეს ქალაქი. რა თქმა უნდა, შენდეს უნდა ხშირად გვესმის სოციალურ ქსელებში ბეტონის ჯუნგლები. არ არის ცათამბჯენები, მხოლოდ ბეტონის ჯუნგლები. განვითარება ქალაქი წინ მიდის, გაიზარდა, მართალია ტრაფიკია და საცობებია და ასე შემდეგ, მაგრამ მე მგონი ძალიან ბევრის გულს უხარია, რომ ქალაქი ცოცხლობს და დიდი სიცოცხლეა ბაში. არის გარკვეული ტაბუდადებული შენობები, რომლებსაც ხელი არ უნდა ვახლოთ. ჩემთვის მაგალითად ალბათ დაახლოებით 40-45 კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, რომელსაც გამორიცხულია რაიმე ჩარევა მოხდეს. ბატონო, რა კრიტერიუმებით ისაზღვრება ამ ძეგლების მნიშვნელობა? იმიტომ რომ მეც დავიბადე და გავიზარდე ამ ქალაქში და წარსულში ჩემს ბავშვობაში ასე აქტიურად აი ამდენი ძეგლის ირგვლივ ყველანაირი განცხადებები არ მესმოდა. სწორედ მინდა რომ განუმარტო ჩემი განწყობა ამ მიმართულებით. გარკვეული ეგრეთ წოდებული იტალიური ტიპის დასახლებები, ხო, აი ძალიან უხვად გვაქვს ქალაქში და მონებრივია ჩვენ ვიცით რა პირობებში უხდება საზოგადოებას განთავსებულ ადამიანებს ამ საცხოვრისებში ცხოვრება და მოღვაწეობა, ხო? თუ ადამიანს აქვს სურვილი უკეთესი პირობებისა და მოკლედ მსხვერპლზე გავდივართ აქ, ხო, პირობები, ადამიანური საცხოვრებელი პირობები, რომელიც უფლება აქვს თითოეულ მოქალაქეს და პარალელურად რაღაც ისტორია, რომელიც ასე თუ ისე შესაძლო გადამოწმებასაც ექვემდებარებოდეს და არც იყოს იმდენად მყარი, როგორც გვიყვებიან ამას. ამ შემთხვევაში როგორ ვარჩევთ? რა კრიტერიუმით ხელმძღვანელობთ, რომელია ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ხელშეუხებელია, როგორც თქვენ ახსენეთ, და რა არის საზომი იმისა, რომ შესაძლოა შევეხოთ და შევცვალოთ? რამდენიმე ეგრეთ წოდებულ ბათუმის დამცველს მიაჩნია, რომ ბათუმი უნდა იყოს 1880 წელს, მაშინ როცა გოგებაშვილზე იყო ზღვა, არისო ქუჩა, იყო საჯინიბოები ძველ ბათუმში და ნავთობ ქარხნის მუშათა დასახლება. ძირითადი დატვირთვა ცალკე ეს იყო. ძირითადი დატვირთვა მოდიოდა პორტზე და სხვა. მერე წამოვიდა ბურუნთაბიე, მთა, რომელიც დაინგრა, გაქრა და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი დამცველი ვერ ჩამოყალიბდა. საბჭოთა ბათუმი უნდა ის ნამგალი და უღრო ან მოზაიკა იყოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, თუმცა კანონი მივიღეთ, სადაც დაუშვებელია საბჭოთა სიმბოლიკა, მაგრამ იქ რაც შემორჩენილია, უნდა გავხადოთ ძეგლის სტატუსის მქონე. არ ვიცი, სხვადასხვა მიდგომა, გემოვნების საკითხია მშენებლობაც. ძალიან ბევრი საკმაოდ გამოჩენილი და წარმატებული არქიტექტორების პროექტებზეც კი გვითქვამს უარი, იმიტომ რომ გარკვეულ ადგილას ბათუმის ძველი ბათუმის ცენტრში ან სხვაგან დაუშვებელი იყო ამ კონკრეტული შენობის მშენებლობა. რა თქმა უნდა, მსხვერპლზე გვიწევს წასვლა. თქვენ რაც თქვით, წეღან დიდი გამოწვევები ეკონომიკაში და დიდი დეველოპერების თემები, სადღაც გვიწევს ბალანსის დაცვა, სადღაც ლოკაცია შეიძლება შეუცვალოთ, რომ ამ კონკრეტულ ადგილას მოდი ნუაშინებ 10 სართულს, სადღაც სხვაგან შეიძლება 30 სართულის მშენებლობა. ამ დათმობებზეც, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს უწევს წასვლა. რაც შეეხება გამორჩეულ ძეგლებს, ჩვენ რამდენიმე წლის წინ ჩავატარეთ ინვენტარიზაცია ძველი ბათუმის, ეს
თუ არ ვწდები 2015 იყო, მაშინ მე საკრებულოშიც მუშაობდი და ერთ-ერთმა წარმატებულმა კომპანიამ ჯეოგრაფიკმა დადო შედეგები 240 ძეგლი დაახლოებით 18 ახალი რომელსაც სტატუსი უნდა მინიჭებოდა, რეკომენდაცია იყო და დაახლოებით 23-მდე ობიექტი იყო, რომელზეც სტატუსი უნდა მოგვეხსნა, რეკომენდაცია იყო ჯეოგრაფიკის. არასამთავრობო ორგანიზაციებთან კონსულტაციების შედეგად გამოვიტანეთ დასკვნა, რომ მოხსნის ნაწილში გამორიცხულია რომელიმე ობიექტ სტატუსი მოუხსნათ, მინიჭების ნაწილში აპრიორი უნდა მინიჭებოდა სტატუსი, იმიტომ რომ ჯეოგრაფიკმა თქვა. აქაც დავსვიკითხა, რომ მოდი თუ ერთი კომპანია ან ერთი პიროვნება არის ჩვენთვის პატივსაცემი და მისი დასკვნა აპრიორი მორჩა, ეს რაღაც მონუმენტი უნდა გავაძეგლოთ, მაშინ მოხსნით ნაწილში რატომ არ ვეთანხმებით? ძალიან ბევრი შენობა, ჩემი ვარაუდით, ამას არ უნდა ვამბობდე პირიქით, რა თქმა უნდა, როცა არის ძეგლი სტატუსის მქონე და ბრძანებით გვევალება მისი დაცვა ვიცავთ, თუმცა ძალიან ბევრი შენობა არის, შეფასებებში გადაჭარბებულია, შეცდომით არის სტატუსი მინიჭებული, გადაჭარბებულია, იმიტომ რომ არსებობს მხოლოდ 70-80 წლის ისტორია, რომ ეს შენობა აშენდა ამ ადამიანს. არანაირი ორნამენტები, არანაირი ისტორია, მასში მცხოვრები ადამიანების ისტორიაც კი, არანაირი ისტორიული, არქიტექტურული, გამორჩეული ღირსშესანიშნაობის მქონე შენობა არ არის, მაგრამ არის ძეგლის სტატუსის. ამ შემთხვევაში გარკვეული დოზით ჩარევებს საბჭოს წევრები უშვებთ. 37 წელს აშენდა რაღაც შენობა. ეს არის გორგილაძის და მელიქიშვილის კვეთაში. 6 სართულიანი корпуси ბინები, იმიტომ რომ აწერი 1937 იქაური მოსახლეობა იტანჯება, მას აქვს ძეგლის სტატუსი და ძეგლის სტატუსის მოხსნა დაუშვებელია, დასაშვებია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი დავამტკიცებთ, რატომ დაკარგა მან მახასიათებლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საკმაოდ რთული პროცედურა მოხსნა, თუმცა შესაძლებელი მედია. თუმცა შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა. გეტყვით მაგალითს, ყოფილი შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობა გოგებაშვილზე, რომელიც უნიკალური შენობა იყო დიდი ისტორიის მქონე, თუ არ ვცდები 2008 თუ 2009 წელს მოეხსნა სტატუსი, დაინგრა შენობა და ეხლა გაკეთდა რუმსი, სასტუმრო. სადღაც პრაქტიკა არის, მაგრამ ცუდი პრაქტიკა არის. მოსახლეობას და ძეგლის დამცველებსაც ეს შიშები გაუჩნდა, საფუძვლიანი შიშები, იმიტომ რომ ისეთი ღირებული შენობები გარკვეული წლების წინ დანგრეულა და მის ადგილას რაღაც აშენებულა, რომ ყოველთვის არის შიში, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე რაღაც ნებართვა გაიცა, მორჩა იქ თავდება დანარჩენის მოსმენის უნარი, ყველა სიჩდება გაცდა, რომ რაღაც დაინგრევა, რაღაც მახინჯი შენობა აშენდება. თუმცა ეს შიში ბევრად უფრო ლეგიტიმურია, ვიდრე გულგრილობა ალბათ საკუთარ ქვეყანაზე, ქალაქსა და ღირსშესანიშნაობაზე. ამ ნაწილზე მინდა გავამახვილო ყურადღება თქვენ ახსენეთ გემოვნება საუბრისას. ჩემთვის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია მაშინ, როდესაც კულტურულ მემკვიდრეობაზე ვსაუბრობთ და მის შენარჩუნების არსზე, ბუნებრივია. სად არის პრობლემა, იმიტომ რომ მუშახელის ნაკლებობა გვაქვს ქვეყანაში, განსაკუთრებით სპეციალიზაციები, ვიწრო სპეციალიზაციები და ჩაშლილი მიმართულება არის ძალიან წირი. ყავს თუ არა სათანადო კადრი ჩვენ ქვეყანაში, გადამზადებული? ყავს თუ არა სათანადო ხარისხის რესტავრატორები, რიცხობრივად იმდენი რამდენიც საჭიროა იმისთვის, რომ ძეგლების შენარჩუნება და სწორი რეაბილიტაცია მოხდეს? სამწუხაროდ არ ყავს. 2023 წელს ის ბიუჯეტი, რაც მქონდა რესტავრაციებზე, რამდენიმე უნიკალური შენობის ფასადის რესტავრაციის ტენდერი 4-ჯერ არ შედგა. წელს, მიმდინარე წელს, აი ერთი კვირის წინ ჩავარდა ისევ ერთი ტენდერი, სადაც გარკვეული ფასადის რესტავრაცია კონკრეტოდ მიზეზი რა იყო? მიზეზი არის აი ის პროფესიული მუშახელის, იმიტომ რომ ძეგლის რესტავრაციაზე არის ძეგლები, რომლის გამაგრება რესტავრაციაზე არ ვითხოვთ რესტავრატორების ჩარევას, იმიტომ რომ ერთი ჩვეულებრივი შენობა, სადაც რემონტი შეუძლია ნებისმიერ სამშენებლო კომპანიას აწარმოოს. მაგრამ არის შენობა, ნაგებობები, მაგალითად ასათიანის და მარჯანიშვილის კვეთაში ბათუმში, 9.5 მილიონი ღირებულების სამუშაოებია, სადაც რესტავრატორის გარეშე ვერ წარმოგვიდგენია, რომ დაშვება მოხდეს კონკრეტული კომპანიის. არ არის რესტავრატორი, ან სამშენებლო კომპანიას არ სურს იმ ტენდერში მონაწილეობის მიღება, რომ
სხვა საქმეს მოკიდებს ხელს, ასე ვთქვათ. რამდენიმე შენობა ბოლო 2 წელიწადში რაც გავარესტავრირეთ, სამშენებლო კომპანიას ყავდა უცხო ქვეყნის რესტავრატორები ჩამოყვანილი. ეხლა უკვე პეტრას ციხეზე ვიწყებთ კონსერვაცია რესტავრაციას, სადაც დაკონსერვებული მოზაიკის ნაწილში, რომელიც მუზეუმში უნდა გადავიტანოთ, პოლონელი სპეციალისტები იქნებიან ჩართული და აი სარესტავრაციო კომპანიას პოლონეთიდან ჩამოყავს რესტავრატორები. ნაკლებია, რა თქმა უნდა, ამ დარგით დაინტერესებულები. ერთი კვირის წინ გონდა ახალგაზრდული კონგრესი ბათუმის უნივერსიტეტში და იმდენი ახალგაზრდა ინტერესდება უკვე კულტურული მემკვიდრეობით, რომ გამიჩნდა განცდა, რომ უკვე ახალი თაობა რაღაც ამ სპეციალობით შეიძლება დაინტერესდეს და სამომავლო პროფესია ერჩიოს. ბატონო ზაურა, ეს ხომ არის მაღალანაზღაურებადი მიმართულება? ხშირ შემთხვევაში არა. ხშირ შემთხვევაში არ არის მაღალანაზღაურებადი, თუ კერძო დაკვეთა ექნება ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შეიძლება მეტი გადაეხადოს კერძო პირმა, მაგრამ სახელმწიფო სტრუქტურებში, მაგალითად რესტავრატორი, რომელიც ჩვენს ლაბორატორიაში სამეცნიერო კვლევით ცენტრში მუშაობს, რა თქმა უნდა, დადგენილი შკალის მიხედვით არ აქვს მე დიდი ანაზღაურება, სხვა სამუშაოთი უბალანსებთ ამას და რესტავრატორი, რომლის საჭიროება მაქვს, რომ კულტურული მემკვიდრეობის აგენტოში დავასაქმო, ფიზიკურად ვერ უნახე. არ არის. ვიქნებით ამამდე ვიტყვი, რეალურად საჭიროება დგას, გადაიხედოს სახელმწიფო პოლიტიკა მიმართულებით, რომ გაჩნდეს მოტივაცია და მოვიზიდოთ ბუნებრივი ალბათ პროფესიონალი კადრი, ანუ უბრალოდ ახალგაზრდას მივცეთ ერთგვარი სტიმული იმისა, რომ დაკავდნენ ამ მიმართულებით. ბატონო ზაურა, რამდენად გამოხატავს ბათუმი დღეს თქვენთვის თავის იდენტობას, თავის ხასიათს და ეთნიკურ საწყისებს? იმ საკითხებზე, რაზეც ვისაუბრეთ, დაახლოებით ესეც ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტია იქ, სადაც შეინარჩუნა ბათუმმა მაინც იდენტობა. იქ, სადაც იტალიური ეზო, ეგრეთ წოდებული იტალიური ეზოებია შენარჩუნებული. მართალია, მასპინძლობა იმ დონის აღარ არის უკვე ძველ ბათუმში. არც ყავისურნელი. არც ყავისურნელი და ის აიკუშას ყავა მახსოვს ხათაშორის, მართალია არც ისეთი მოხუცი ვარ, მაგრამ მახსოვს მაინც. მეც. და ის რომ მეჩეთი მოქმედია, კათოლიკური ეკლესია მოქმედია, სომხურ გრიგორიანული ეკლესია მოქმედია. საკმაოდ კარგი მასპინძლები ვართ და ძალიან ბევრ ვიზიტორს ის რაც თავში ვთქვით, აქვს ყოველთვის იდეა ფიქსად, რომ ჩვენ ვართ კარგი მასპინძლები. ბატონო ზაურა, რას ცვლით აჭარის მთავარ კულტურულ მონაპოვრად? ვიქნები სუბიექტური და ვიტყვი, რომ ეს არის გონიოს ციხე, პეტრას ციხე, ხიხანის ციხე, რომელიც აჭარის ოლიმპოს ეძახიან, აჭარის ოლიმპოსში არ ქვა მას აცგარდაცვლა ამირან კახიძემ. ხათაშორის დაახლოებით 90% აჭარის რეგიონის მაცხოვრებლების არ არის ხიხანის ციხეზე ნამყოფი. ძალიან ბევრი პოლიტიკოსისგან, აჭარაში მოქმედი პოლიტიკოსისგან გამიგია, რომ პეტრას ციხეზეც არ არის ნამყოფი. რა უშლის ხალხში და ტურიზმის განვითარებას, როგორ ფიქრობთ? მეც ხათაშორის დედაქალაქშიც რამდენიმე მუზეუმში რატომღაც არ ყოფილვარ. ბოლივია მაქვს, აფრიკა, აზია და ბევრი სხვა ქვეყანა. ალბათ მიგვაჩნია, რომ ჩვენია და ყოველთვის ვნახავთ. რა გვეჩქარება? არა ტენდენციურია, მიასემგონია. აი მუზეუმს, არქეოლოგიურ მუზეუმს ყოველთვის შევალ და ვნახავ, ვიცი სადაც რა ნივთები იქნება იქ, მაგრამ ბათუმის მოსახლეობის, ბათუმელი მოსახლეობის ნახევარი არ იქნება არქეოლოგიურ მუზეუმში. გეთანხმებით. ინტერესი ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ ვაკლებთ ამის რეკლამირებას. ტურიზმის დეპარტამენტი მუდმივად აკეთებს რეგიონის რეკლამირებას და საერთაშორისო ტურისტული გამოფენების. არც მაღალ ბიუჯეტურია სამუზეუმო პროდუქტები, ესეც უნდა ითქვას სალსახად ობიექტორობისთვის. და მუზეუმის ბილეთის ფასი არის 5 ლარი. დიახ. მოსწავლე 6 ლარამდე უფასოა, სტუდენტი 1 ლარია. არაფერი არ არის იმის ხელშემსლელი პირობა, რომ მუზეუმი მოვინახულოთ და წავიდეთ, მაგრამ ვერ აღვსნი რა გვაქვს ამაში პრობლემა. კულტურული ღირს
Albat supro mainz aramaterialuri sken vikhrebi კიბატონო გონიოს ციხე და პეტრას ციხე საკათედრო ტაძარი დიდი მონაპოვარია რაც გვაქვს და ვინარჩუნებთ ბათუმის ბულვარი ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი მაგრამ მაინც ფიქრობ რომ არამატერიალური მემკვიდრეობა არის ჩვენი მთავარი სახე ის რომ მაღალმთიან რაიონს ყველას თავისი პეცი აქვს ხულოს თავისი პეცი აქვს მასპინძლობაში ქედა მაინც ასე თუ ისე ჩხავერის და ღვინის მუნიციპალიტეტად იქცა სარფია და სარფშიც გარკვეულ ოჯახებში შენარჩუნებულია მაინც ლაზური ტრადიციის მასპინძლობა ფიქრობ ჩვენი ეგრეთ წოდებული ფიშკა მაინც არის სტუმარ მასპინძლობა და ის თუნდაც ვერ მოხა გეთანხმებით შემოქმედი საზოგადოება, კოლორიტის საზოგადოება, რომელიც ამ ინსკმნის კარგად. გეთანხმებით, მეც გეთანხმებით აბსოლუტურად იმ ნაწილში, რომ შეგრძნებები ბევრად მეტია ამ ქვეყანაში, ვიდრე შესაძლოა თვალსაჩინოება. კულტურულ მემკვიდრეობაზე საუბრობ და აუცილებლად უნდა განვიხილოთ ძეგლთან ურთიერთობის კულტურა. ვანდალური აქტები, ფაქტები და გარემოებები, რომელიც არ წერია არც ეს პარამეტრში, ზნეობრივში. თანაგვიანებული გარემო წარწერები ისტორიაზე როგორ ახსნით ან თუ გვაქვს კეთილსაიმედო ცვლილებები ამ მიმართულებით გაიზარდა თუ არა საზოგადოების დამოკიდებულება და ცნობიერება ამ ნაწილში აქაც განათლების პრობლემა განათლებულობის პრობლემა აქვე ამ სტუდიასთან ახლოს აბაშიძის და მაზნიაშვილის კვეთაში ორი წლის წინ 700,000 დახარჯა ფონდმა გარესტავრირება და ერთ-ერთი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. დღესაც პირველ სართულზე კედლებზე წარწერებია. დამახინჯებულია შენობა, უნდა ვეძებოთ წარწერის ავტორი, უნდა დავაჯარიმოთ მესაკუთრე და ასე შემდეგ. აი იმ წარწერის კეთების პროცესში თითოეული გამვლელი მოქალაქის მორალური ვალდებულება უნდა იყოს, რომ ის არ დაუშვათ განშენიშნა. ძალიან ბევრს აქვს ამ მიმართულებით პრობლემა. მესაკუთრების განცდა დაბალია. ჩვენც მესაკუთრეებიც, სხვათა შორის არ ვიქნები ახლა ისეთი რადიკალური ადგილობრივი მოსახლე არ ვიყენებთ კულტურულ მემკვიდრეობას სათანადოდ იმ დანიშნულებით, რითაც შეიძლება გარკვეული მატერიალური დოლარი მივიღოთ. თუნდაც გესთაუსი, თუნდაც კაფე, რესტორანი და ასე შემდეგ. ეხლა ბოლო პერიოდში წამოვიდა ეს ტენდენცია რაღაც ევროპაში ვნახეთ როგორია პრაღაში, როგორია სხვა ქვეყნებში კულტურული მემკვიდრეობის ობიექტებში, თუნდაც პატარა 10 კვადრატში კაფეს მოწყობა. ეხლა მოგვინდა. ეხლა გვაქვს ერთ-ერთი ნებართვა გაცემული, ეგრეთ წოდებულ ორჯონიკიძეს და კომახის გამსახურდიას და კომახიძის კვეთაში, კომახიძის პირველში, სადაც დაიწვა ერთ-ერთი ძეგლი და დარჩა მისი ღირებული ფასადი დანარჩენი ეგრეთ წოდებული დრანკა იყო მაინც ძველი. იქ შევითანხმეთ 4 სართულიანი ისეთი ლამაზი ობიექტი გამოვა, რა თქმა უნდა, სამუშაოს ხარისხს, მასალას, ყველაფერს სააგენტო აკონტროლებს პერიოდულად დადგენილი წესით. ის იქნება კიდევ ერთი მაგალითი ქალაქის სავიზიტო ბარათის, სად რა დოზით შეიძლება ჩარევა, სად რა დოზით შეიძლება ნებართვის მოპოვება და გაცემა. აქაც რა თქმა უნდა არის დამოკიდებული დეველოპერზეც და არქიტექტორზეც. უამრავ არქიტექტორს ისეთი ხედვა აქვს, სადაც ნუ ვერაუხსნი როგორი შეიძლება მაგალითად სახურავის ჩამკეტებით გადახრუა კრამიტით თუ ტერასის მოწყობა და ასე შემდეგ. გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ შონბრუნის და ბელვედერის სასახლეში წვრთნებით კვების ობიექტებს, აი ამ ხელ მსოფლიო მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზეა საუბარი, მაგრამ ასევე თანხმთებით იმაზე, რომ სწრაფ დინამიკას ურბან ნაწილში და განაშენიანებას მოაქვს მსხვერპლი. მსოფლიო პრაქტიკა რას გვეუბნება ამ ნაწილში და როგორია ჩვენი რეალობა? თუ ჩვენ გემოვნებაზე ვსაუბრობთ და ფილტრზე ერთგვარად რამდენად შეიძლება ჩავერიოთ, რა არის ჩვენი სახელმძღვანელო ამ ნაწილში? ჩვენ ვიყენებთ გამოცდილი ქვეყნების პრაქტიკას, თუ გვაქვს რაღაც საკუთარი მიდგომები, რომელიც პრაქტიკაში არის ის, რაც არის? მოცხო პრაქტიკას იშვიათად გამოგვიყენებია, იმიტომ რომ იმდენად სენსიტიური თემაა ძეგლიც და ჩვენი სამსახურის რეპუტაციას იმდენად უფრთხილებს ხოლმე, რომ
გარკვეულად ჩვენი საბჭოს წევრებს დავიკითხებით აზრს, რა თქმა უნდა, ეროვნულ სააგენტოშიც ვაგზავნით ამ თუ იმ სენსიტიურ პროექტს და იქ დარგის სპეციალისტებიც გვირჩევენ ხოლმე რა და როგორ გავაკეთოთ. მსოფლიო პრაქტიკა მე ჩემ თვალით ვნახე ესტონეთში როტერმან სიტი მაუდის ქარხანა ტალინში, რომელიც ისე არის ადაპტირებული და გადაკეთებული, ანუ ძველში ადაპტირებული არის. ახალი ოღონდ იმ ძველი ობიექტების პარალელურად არის 7-სართულიანი, 8-სართულიანი კომერციული ფართები იმ უბანში, როტერმანის უბანში აშენებული, სადაც ვიდექით და მე და ერთი ორი თანამშრომელი ბათუმელი არქიტექტორი ვითვლიდით ნამდვილად 7-ასართული თუ 3. იმიტომ რომ ზღვარი იყო დაცული, მასალა იყო დაცული იმ უბნისთვის დამახასიათებელი, რისი პრობლემაც ჩვენ გვაქვს. აი ჩვენთან დეველოპერს აქვს რა თქმა უნდა იმის სურვილი რომ აშენოს რაღაც კორპუსი ან ოფისი, საოფისე შენობა. გაწიოს დაბალი დანახარჯი. ძალიან დაბალი დანახარჯი გაწიოს ფასადზე და მეტი მოგება ნახოს. ამ ბოლო პერიოდში ჩვენ ძალიან ბიზნეს სტრატეგიაც ხომ ეს არის. ხო, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ბოლო პერიოდში რაც ძველ ბათუმში გაგვიციანე ბარცვები, რამდენიმე ობიექტი ალბათ დაიწყება მშენებლობა, მასალის ხარეს ვაქცევთ ძალიან დიდ ყურადღებას. რა თქმა უნდა ძველი ბათუმი ვთქვით რომ არ იქნება იქ ახალი კორპუსები და იქნება 12 მეტრში დაცული, თუმცა რიგ ადგილებში გვიწევს მსხვერპლის გაღება, ძეგლთან ადაპტირებული ახალი შენობა როგორი იქნება, მაგალითად სახანძროსთან ერთი ობიექტი, რომელიც ავარიულ კომისიაზე შევითანხმეთ, იმიტომ რომ უბანი მართლაც ავარიული იყო, ერთსართულიანი დაბალი ისტორიის მქონე შენობისთვის იმ მოსახლეობას, 23 მოსახლეობას ვერ დავაზარალებდით, გავეცით ისეთი გამწვანებული ობიექტის მშენებლობის ნებართვა, რომელი დეველოპერიც ძეგლს გაარესტავრირებს, შეინარჩუნებს იმ სიმაღლეს და იქ გააკეთებს მორიგ ბერნის სტილის რესტორანს. რა თქმა უნდა, იქ იქნება ნეგატიური გამოხმაურებები, მაგრამ უკვე პრაქტიკა გვაქვს, რომ აშენდება ყოველას მოეწონება. მოკლედ საკმაოდ რთულ უწყებას წარმოადგენდი და საკმაოდ რთულია თემის სირგული მსჯელობაც და იდეალური კონსენსუსის პოვნა თუნდაც საუბრისას, იმიტომ რომ და ახლა როგორც დასაწყისში გადაცემის აღნიშნა, ეს არის ერთგვარი მსხვერპლიც განვითარებას ეკონომიკურ წინსვლასა და კულტურული ისტორიის თავდაპირველი სახით შენარჩუნებაზეც, რომელიც ხშირ შემთხვევაში არა მხოლოდ ჩვენთან, არამედ მსოფლიო პრაქტიკაშიც არ გამოდის ისეთივე სიზუსტით, როგორცაც ვისურვებდით, ბუნებრივია. ახლდება ტურისტული სეზონი 2024 წელი, რა სიახლეებით ან პროცესებით ხვდებით აღნიშნულ ტურისტულ სეზონს, რომელიც ძალიან მალე შემოაპიჭებს? ტურიზმის დეპარტამენტი ამაში უფრო აქტიურადაა ჩართული და ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მარკეტინგის პოპულარიზაციას ის აქტიურად ეწევა. ჩვენ კი სიახლეები გვექნება გონიოს ციხეში და პეტრაზე. გონიოს ციხის არქეოლოგიური მუზეუმი აბსოლუტურად განახლებული იქნება 18 მაისს გვაქვს დაგეგმილი გახსნა. 700,000 ლარი ხარჯება ინტერიერის განახლებულ დიზაინზე და პეტრას ციხე, სადაც დასრულდა ინფრასტრუქტურული სამუშაოები, არ იყო საგამოფენო სივრცეები. იქაც საგამოფენო სივრცეები, გონიოს პარალელურად მიმდინარეობს სამუშაოები და ის დაცული პეტრაზე აღმოჩენილი ნივთები, რომლებიც არქეოლოგიურ მუზეუმშია დაცული, იქნება პეტრაზე წარმოდგენილი. გარდა ამისა, უკვე დაიწყო სამუშაოები ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო და ფინანსებით კონსერვაცია, რესტავრაციის სამუშაოები და ნაეკლესიარში, სადაც 70-იან წლებში იყო აღმოჩენილი და დაკონსერვებული შენახული იატაკის მოზაიკის იატაკი, ის ფრაგმენტები გადავა იქვე საგამოფენო სივრცეში. გარდა ამისა, ძველ ბათუმში უკვე გაიშლება მაისიდან ველი სარესტავრაციო, დაახლოებით 5 შენობის რესტავრაციას ჩვენ ვაპირებთ სააგენტო და უკვე რამდენიმე ტენდერი გამოცხადებულია. ბათუმის მუნიციპალიტეტს, რომელსაც გადავეცით ბათუმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ობიექტის აკვარიუმის განახლების პროექტი, დაიწყებს აკვარიუმის
სამუშაოებს ორ წლიანი იქნება ოღონდ ეს 7 მილიონი ჯდება აკვარიუმის რესტავრაცია და ამას მთლიანად აფინანსებს ბათუმის მერია. გარდა ამისა, ძველ ბათუმში რამდენიმე ადგილას შეზღუდული იქნება სამწუხაროდ გადაადგილება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებსაც და სხვა ობიექტებსაც საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი აფინანსებს. ტენდერი უკვე წარმატებით შედგა. ბათუმის აკვარიუმის სრული რესტავრაცია ხდება. არამხოლოდ ფასადის, მისი ეზოს კეთილმოწყობა, გარე გალავანის ღობის მოწყობა და აკვარიუმის ძირითადი დანიშნულების ფუნქციის რეკონსტრუქცია, ანუ იქნება ახალი ავზები ბინადრებისთვის, თევზებისთვის, ის დროებით იქნება, რა თქმა უნდა, თევზების მეთოდოლოგიურად დასაწყობებული შესაბამის კონტეინერებში და არამხოლოდ ძირითადი აკვარიუმის, არამედ მისი საოფისე ტერიტორიის და სხვა ობიექტების, რომლებიც ამ ტერიტორიაზე არის განლაგებული, სრული რეკონსტრუქცია, რესტავრაცია მოხდება. ფასადი იერსახე დაუბრუნდება ძირძველ სახეს, განახლებული იქნება, მხოლოდ აკვარიუმი, რომელიც უკვე მოძველებულია და ასე ვთქვათ, საბჭოთა სისტემაზე იყო გადაწყობილი, დაახლოებით 7 მილიონის ღირებულებისა და ბათუმის მუნიციპალიტეტის მერია დააფინანსებს სრულად პროექტის აგენტობის. შესანიშნავი სიახლეა, გულწრფელად ვაღიარებ, რომ აღმოფრთოვანია ამ სიახლემ, რომელიც ორი წლის ვადაში, როგორც თქვენ ბრძანეთ, ანუ იქნება ბათუმისთვის ერთ-ერთი სავიზიტო და ძალიან მნიშვნელოვანი ტურისტული მიზიდულობის წერტილი. ბათუმის ეგრეთ წოდებული თამარეს ციხე, რომელიც ბათუმის შემოსასვლელშია, იქ უკვე მოხდა ადაპტირება, როგორც სასეინო ბილიკების, ასევე კიბის განახლება მოხდა, უშუალო ძეგლის ფრაგმენტების კონსერვაცია, აქაც ბათუმის მუნიციპალიტეტმა დააფინანსა ჩვენს პირნაყიდი პროექტი. ვიცით, ბათუმის ციხე თითქმის არ ჩანდა და არავინ არ იცოდა გზაც რა იყო იმ ობიექტზე, ყველას ეგონა მხოლოდ ეკლესია, მაგრამ დღეს უკვე ღამითაც რო გაიარო, შეგიძლია თავისუფლად ისეინო და რა თქმა უნდა ადაპტირებული არის ის გარემოც. ძალიან დიდი მადლობა განსაკუთრებით ადაპტაციის ნაწილსთან დაკავშირებით. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ადაპტაციაზე ვსაუბრობთ, რომ ის მორგებულია თითოეული მოქალაქის და ვიზიტორის საჭიროებას. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, პირველ ყოვლისა მობრძანებისთვის და გულწრფელი პასუხებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევით. მაყურებლებს შევახსენებ, კულტურულ მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი ზაურა ახვლედიანი საუბრობდა ბიომეტრიის ეთერში. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.